stăpânii. Kina hat ir coafie. Salamit. Am fi dovis. Rugor. Dil Adrian konda shekulta da shekere. Sakorcilo kia ragaz. Korcil shi mima val adamias. Kava konda didi. Ushini qida da. Mogat roi tuyan. Amit amze gawa ketet ro. Nu o să-l ies. Mă cream ale ios. Cușin tava la ghida, mi se arriba. Dar, barbar. Din el. Adina nu ghida. Ți-ți amit. Chiris aparatis tepsi ertertii. Meure ce am acare, nu ce am avut anul. În principiu, și homai sunt ocaule, ce este anul ce ne vine. Ce au luat rusni? Da, vreți hal, bubkit, tu rahatse de cvile, tu ce ne va hobia mai și ciotkit. Esaris container, rovesi. Mirara esa. Înțeleg, mă sau la șuș. Esara, esa. Romășit, mi-a gagliscit. Asta e la canciule buni, dau acele camere. Da, ce au de mați, va și magna mai bine. Avalari. Esegi, cușin țin, salamotilo cearte, ciri sabarati, cușin teli dre, tuhenda, oglet, dacă nu aveți trei nahevari, dați citaro, ai câte bine ciri, am perioadă și orice tu s-a încercat la suene tito sati, da, e mușaua lui tu e virimit. E la, pe care e am as mușni, am oala că e goni e hopa, toate șoi sunt arbiți, sunt toate hopa, tu e hopa, da tu are. Ce au lebi, vreți să vă dau, am adulat teoria, am dat ghivar, e la escaleț, hilep și era meritus, escaleț, hilep, ok. Iți era movida. Movida era la ok. Am asupra de primit ori într-o zi. Cu anahe rugoric nebo. Roda o alage. Anuert pe suhoi cu eu zeh la alage. O să vedem că se vede scut ca vita nehla. Da. Merho e si ciute. Pat arab de aici niciune. Magali, hei. Da? Ai stat ce am avut pare să. N-am nici oana hei, am avut kina hei ca singe. Hoda mere ca da mă gândeam, magali tat, ertit ori țaliet, eu ertze. Anu sunt trienu, bași hamia mas mă ocheli, ori țaliet epși, da, ca da mi tane eseru, tu la mahali, la supra mahali, opa cu ea și leba, da, ce o da vlia se ducat. Ai? Eserti? Am asta e hopa ue, e să dila s-o gaute de a hloi tromeni sa atiro. Ne ți-a rațet, s-o da suel tuare, s-o da hanți ce au tau. Ai mă galtat, e s-o dna la calia. Gata vire poelas, da da toi s-o da sclat romeni sa da e tiori sa ati ide ce au tau. Dila s-o gaute da e hopa. Ai e s-o dna suelia. Eco, va fi zera, mă că ai tot o practică și getuit. Hili. E sari, zeta te pșita ca dvota din levida, e tova ar vermu ca sloda. E ti o orisa tiarski ciao tada, mi va hole. E ca sunt dau malu, tore ni noru, da ina cu soi sunt conzatari. Igi o etreș ciao de psa, da și ciao do gargali. Miasi cu dilepsi. Pare popil, unde da mai mala. Ho, gel arată tu la video cu tuirtau e hla, o trive gogonas, tuirtau e tat, scoata sua musicit, ori musicit zic, ade, tiro meli scuentuis, n-ați snobit la saparele musica, da, ori tuis, ma ca scamo vi rene forme, da, reti, igive musica, igive autoris melodia, da, o amate romanit, ce e tu când armogismi. Da, e cât smaxul pe telefon și da, magazinul ca o reforme.
maset videoebze rad sheikheba muzikas beoma vtkhova linki chavde romeli ratsa komentarebshi chavagde da tu veripovit maits is komentari getqit ro es aris mama vasil akhledianis melodiebi ai ese chatseret youtube-ze da amogigdet ai amas davtot gakhin amogigdet ari su 8-9 melodia საკმაო გრძელები, რამოსაც 5 წუთიანამდე, 4 წუთი და რავი სიამოვნებით მე ძალიან მიყვარს, მე უგიждები ეგეთ კლასიკურ მუსიკებს. ჩემთვის ერთ-ერთი ეს არის შტაგონების, მუზების და ეგეთი რაღაცების მომსვლელი. ერთი მუსიკაც მიყვარს ადრესაც თქვი, მაგრამ იმას ვერ ვიყენებ. ის არ არის ქართული, უცხოურია, კლასიკა. მაგრამ ვერ ვიყენებ. ერთხელ გამოვიყენე და YouTube-ი ეგრევე გაციფილდა. ხო და აი აქ უკვე ცოტა საკმაოდ მეტი არის სველები. სველები როგორ ძალიან არ მაგაფხოყოთ, მე ძალიან ახმება. მაგრამ მეტყობა რომ აკლია იმას. ამას ახლა დავასველებ ცოტა ხანი. Но дальбеста мне чёткит შემოუკრუგავ და ძალიან ადვილად ჩირის მოყვანგი. როგორ მეც რა შევჭა. არა ვარ ჩირის ხასიათზე. ოხრა кай, ეს არის ზამთარში კარგი. ტელევიზორთან რომ დაწვევი, დაწვევი რაღაც. დაჯდები კრესლოსთან. ფეხებს მიუშვერ გამათბობელს. გადაიფარე ადიელას. გამათბობებს ცოტა უნდა ჩაუწიო მაგ პერიოდში, თორე შეიძლება დაიბუკო. ჩართავ რამე საყვარელ ფილმს, სანამ ფილმს ჩართავ ბავშვები უნდა დააძინო. დააძინე შენთვის და ესე ბატიბუკის სიტუაციაში მიირთვა. სუმ ქონა ხოლმე ესეთი ის. ეს ჩირის აპარატი როვიყიდე. ასე ყო ლაშას დიდი სურვილი. მე მაინდამაინც რო გითხრა საჭიროება, საჭიროება იყო ამის მოგატყუებთ, იმიტომ რომ სულ მეგონა რომ იყო ზედმეტი ხარჯი. ეს ნახე რომ რაღაცა ქსოვილი აქ რო გადმოვდგი და დავდეთო. და რატო? გეტყვით ახლა. აი ეს სულ გამშრალია ყველა დაბლი თანხარეს რაც არის, ყველა გამშრალი. იმიტომ რომ ყოველთვის ესე რომ ჩირავდი, ანუ რომ გადავხსნიდი, ყოველთვის ვაკეთებდი ხო ჩირს. ძალიან დიდი ფიცრები მაქვს ამისო. გადავაფარე, დავდედი ხოლმე ესე ჯარისკაცები წებაზე. ხო და გადავაფარებდი ხოლმე მარლა, ეხლაც ამაქ ის მარლა შენახული რომ რასაც ჩირზე ვიყენებდი ხო. რომ მაინც წერები ბუზი იყო, ჭიანჭველა იყო თუ ისა, ხა როგორ შეიძლება სოფელში რომ ეზოში ლოშატკაზე ეს ყველაფერი დაიწყო. ვაფარები ხოლმე რამდენიმე პირ მარლას, მაგრამ ჩემ და გასაოცრად მაინც იპარებოდნენ ხოლმე შიგნით. ხო და სულ ვფიქრობდი რომ მაინც ვაკეთებ ჩირს და რა აზრი აქვს? იგივე გააკეთო, კაი. ის კეთდებოდა დახრეთ ერთ კვირაში, ეს გაკეთდა დღენახევარში, მაგრამ ის აზრათაც ვერ მოვიდა, ეს უფთად კეთდა. ამაში ბუზი, ამაზე ბუზი არ არის ჯერნაჯდობი. თამაგერ თანინო ჩავარდებაში იქ დაინახავს ამას. ეხლა საღამოზე უნდა მოვკაიფო. ერთი ესეთი ქრიავე კიდე გვაქვს, ცოტა იმას ვიზავ კულკას გავაკეთები, კულკას გამოვაცით. ედანანი, წინაზე ნანი გამოვაცალ ამ კულკა და დაგვავიწყო ხელსათმანები უნდა გაეკეთებინა და სულ გაუშავდა ხელები. მე კი გაიხიხა. მაგრამ აი ეს წინადებს წითელი ქონდა. ასე რომ ეს ჩიბი ჩირის აპარატი ვწდებოდი მე ძალიან კაი რამე ყოფილა. სუფთად აკეთებს ძალიან სწრაფად. ამას მე აღარ მივცე, მართლა აღარ მივცე ნინოს. გადავლუქა. თუ ახლა წესით ჩირს ვაკეთებდი ხოლმე ყოველთვის ზამთრისთვის. ხო და ეგე აი მე ის გარეცხვის დავადე ისა, აი მე, აი მე. ანდე.
Ai ceva natură cu mine, magali că te scoari magala ta este abla, da? Magali că te regia. Ai să mi-o trec pe nalo de eu, dar magala tot atlia holi, dar tabla nu bera o strevi, hai de tabla cu malușeva. Mere magali că te scoari este tabla, da? Tabla te scoari la gada. Ok, ne gonaro zan. Zan, dar amare mai sunt o dar amasa metodevi. Da? Ara, ara nai metodevi, iar unda. Telecom tradițional, deci da. Ți-am strafat ai tvisep. Da, mi-e putevi practica și. Ide tu tava la ketres, seti seti troca ketres. Ți-am cardia. Bafșoba și babomi ketres, dar formi aia misc ens. O vând marfla. Hai să le zicem. Acama, ce mi? La telefon este satin. M-am luat să aud la colme. Păi, pauze, bis, ieri, stai, ghive, telefonul e bilogoac. Satin, midis. Hodak, și la tua cavar, ce mi telefon satin, ac mide. Da, vezi, ahti, colme, ciurcis, elz, amit. Ac ete, da, colme, tuniați. Ați cartofile, iar pe, tu cartofile, are aracol. Ești mjave, siamul, mesi mjave, vita anul ăsta. Vă rog, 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 Lașați pe botul meu, su ești cu pe botren, papa, lașați papa, da, dar la ce ne vreau, sunica, sunica. Macra, ai arbiți, ți-a anunțat, nu, ho, zim, za asta speți piuri suniac. Am jave matron, să fel, mare. Pai, me dom, haliari arbiți, nu merg, iru, el ce îmi spune, eh, la halavina la ghetes. Eh, m-am găsit, ho, tavi si la gata, ești la conda. O dira, am zis, arbiți, ai halavit, hal, și la lia me chiara. Ara. Opa. Tu ara da zeta pe smiuțe în minus, da? Ce am venit cu eu? Ara, e să iei. Eu să fiu și da, gama, uite, erti containeri sau se. Nu am pat ara containeri, mă rog, ara. Ți-am cardia. Ai rău, țara. Acate-o de mic. Da, ho, tormeți tepșenia, e rigot. Mi-am gândit că este tip și romel să țac. Produsul pasia. Mă gândeam mereu, în perioada ce am ascuns și mi-a spus, sunt stati la risarita, sunt stati, da? I carut cu iat romel și jobia romeliera, dar mi-a picat la fans pe tip și bia, jobia is. Dar mereu, mă uit, ani, dar tu când nu dai mic electro, tu mi-ai cargat nicnia, luat mi-a is, a cam i-a. Dar în toată lumea, când dați cu elit, mă uit, pare mi-a chis merit. Upro mali șreba. Tornul te-a pșenit, fapt, ule, zeda sartule, eu te-a putut sartule, iar ca șreba tu arana, le dau pro didi hani, da, mere, ca și pe tis. A ies. Fama să stau rău. Mații, vaș. Ceapte, pentru că pe Mihai Pro mații oași vin a hau, da, veți mații oași vin a hau din gargal, ramis un meu ret pe iari. Ok. Au ținat pe Sandru Scoazevi. Aici. Tavaria nu-i număr mi-a cunos. Aici da-i soara, o gând da-i soara. Aici da-o, ai. Ce te vilu da-i să tkbili titoni misa, erti ori, sami, otri. Am să-i da. Rugurit hmelia. Aici și-a care să-l țar și ce-a gândit, dacă mă gândeva, zuta te gândi. Pupkit, ce mă uaulep? Ce mă sutep? Aia mă să-l mi-o acrepa. Am atât să avem o carte, și eu le voi te și uita, și îmi zic mulțumit. Da, să vă amăs ceaftau, și se... Ram din zi zoapso, să ești tot țină de ori trebuie am încă de ceaftului, are n-ai de să o zet medica de să hati să ești tot da, vii zucă și la tireneps,
იმან მითხრა რომ იმაც რომ ძალიან ბევრმა მოწეს რომ აი თელი ყირაზე რომ გედგა შეიძლება ვაცანცარებდი ხო ახლა კამერას ყირაზე რომ იდგე და სულ ვაკეთო ლარზე მეტი მაინც არ მოვაო ეს ნახევრად მოწეცი ლარზე მეტი მაინც არ მოვაო გადასახადიო ცოტა ტკბილიანი მაქხელი ასე რომ ძალიან ბევრს არაწვავს ძალიან ბევრს კი არა ბევრს საერთოდ წვავს და ძალიან კაი რაღაცა შენაძენია ასე ვთქვათ რომელს მირჩევო რომ მითხარით მე არ ვიცი სხვები ეს არის ფრანკოს და ერთადერთი რაზეც რატომაც გადავწყვიტე რომ ეს მეყიდა მარტო ამ ფირმას ჰქონდა ერთწლიანი გარანტია და დანარჩენს არც ხო და ესე 1950 ლარი ეხლა ჩემ ახლობელმა იყიდა და მისცა 155 ან 55 5 ლარი თქვენოთ იყო თუ ზემოთ არ ვიცი ნამდვილად ყავისფერი გოგო გავყიდე არ გამიყიდია ჯერა ხვალარა და ზეგ მივდივარ თბილისში და მე მგონი მწვანეც უნდა სავარაუდოდ შემიხმიანები ნინო მოგესალმები და ბარემ ზეგ წავიღეთ ორივეს. ანუ სახში რჩება ლურჯი და ცისფერი და თეთრი გოგო. ხო, რამდენად გაყიდეო? კითხა წეღან ერთმა თუ საიტყვლო არ არისო რამდენ საფასებო, იმიტომ რომ ჩვენთანაო საზოგადოებრივი ეგეთი რაღაცები, რამდენი თქო 60 ევროები, ევრო, ხო, 60 ევრო და მეტიც არისო. ხო და არა, მაგ აქ ესეთ ფასად ვერ გავყიდი. არც გავყიდი, იმიტომ რომ საერთოდ ვინც არის ის ხოლმე ხელნაკეთი ნივთების ფასი, ორი ლარიც რო გირდეს ის ცეძვირება, მაგრამ ვინც იცის, იციად რო იაფიარი და ის, მაგრამ იმდენად სიამოვნებს მე რო ჩემი ნაკეთობები მოწოთი იმას, რომ ყოველთვის ვაკლებ ხოლმე და ევროპში ამდროდ ვერ გავყიდი. გავყიდე 55 ლარში. და ეგ ევროში რამდენი არ ვიცი, მაგრამ 60 ევროდან ამდულად ვერ დავაფასე აქტორე სხვაგან კი. სხვაგან კი საზოგადოებრივი ეგეთი რაღაცები თბილისშიც აი მაგათაც ცხეთაში რომ მივდიოდი, ისეთი პატარ-პატარა რაღაცები, თუნდაც ნაკეთობები, თუნდაც თოჯინები, ძირითადად ხო ტურისტებზე ქართული და ვაიმე, ისეთი ფასები ქონდა, რომ აი თვალები ამდიოდა აი შუბლზე. რაღაცებს რო ვაკეთებდი და 5 და 6 ლარებში ვყიდდი ხოლმე მე რაღაცა პატარა იმებს. რას ლაპარაკობ 30 ლარები ეწერა ეგეთი იმებს. ხო და რა ვიცი. შავი საგებავი ჩემ ჭკუში კიდია. ყველაფერი გავლეცხე, ხელი თამოჭეჭყე. ხან პამიდორი ვცადე, ხან ქრიავი ვცადე, არაფერმა არ გაჭრა. იმედია ზეგამის ამთვილში თვალ რაღაცას მოუხერხებ, თორე როგორ დავაჯერო ხალხი რო სუფთამა აქ. მაგრამ ზუთიანები რო არიან ხოლმე ამოტუტნული თითები კაცები მანქანას ვაკეთებ ხოლმე ზუსტად ეგევა ვერ განასხვავ. ეს და ეს ნახევარი. ხელსაწმელები თუ ვერ ვაკეთებ. ძალიან ბევრი მიწევს ხოლმე რომ აი ლაკიცო ზედ მეკრობა ხოლმე ორი დღე ზედა მაქ. ხო გავიხსენ მომ რაღაცა ეს რაღაცა შეგრძნება რო გააკ რო ზედ მეტი გაკ. ხელსაწმელები აი არაფერში კი არა ვერაფერში ვერ ვიყიდე. ვერც საჭმელში ვერ ვიღებ. და მეთქმეთი სოც რაღაცას ვაკეთებ, აი რაღაცას რო ვაკეთებ. ხო არაფერია, რამდენიმე მილიმეტრიც არ არის. იმისი სისქე. მაგრამ ხელით რო ვერ ვეხები რაღაცას, ვერ ვაკეთებ საერთოდ. ეგ კი არა, როცა მარციპანზე ვმუშაობდი ხოლმე. ვერ ახმარობდი. დაქნა ვერ ახმარობ, ძალიან ბევრი ვიცი რომ ვერ ახმარობს და ჯერ ხო დავიბანდი ხოლმე ხელით და მე სპირტის უგვედგა იქ, იმიტომ რომ გუშინ თუ დააკვირდით გუშინდელ ნაკეთობას თეთრ გოგოს, იმაში ვიხმარე ვერცხლისფერი მფხნილი, ჩანს კიდეც ვიდეოში, რომელშიც ჩავასხი სპირტი. ეგ არის კანდულინი, ეგ არის ტორტის, ანუ ეგ არის საკვები საღებავი ვერცხლისფერი, რომელიც წყლით არა, წყალში არ იხსნება, იხსნება სპირტში და სპირტის უგვედგა ხოლმე და
გადავისუფ თავები ხოლმე ხელს. ხო და მარციპანსაც და ნებისმიერ აი წაწინა დეტალსაც ხელით უნდა დავუშვები. რამდენჯერმე ვცადე სხვადასხვა ხელით ათმანი რომ მაინც ახლა რაღაც და არა. ნუ თაშენი სუწავა სამსახურიდან მეთქი და ამას ვეღარ ვეხმარებ და არ ვეხმარია ფლიანობაში თავანებე თავი. ეგ ვერცხლისფერი ოქროსფერიც ამ ქონდა და გამითავდა. არის საკვების აღებავი ტორტებისთვის ახლა თუ ვინიცობა ხოლმე და ვინმეს ფიგურის გაკეთება უნდა ექსაღებავები მაქვს მაგედან. სხვებიც ამ აქვს ლურჯი, ყვითელი, წითელი, ყვითელი საღებავი ავიღე ახლა, იმიტომ რომ ყვითელი საღებავი ისა გუაში გამითავდა. ლაშას რამდენიმე ჯერ თხოვე რომ ქვემოთ იყიდება სამშენებლო რაღაცები და ეს დიდ ბოთლებში არის ჩვეულებრივი საღებავი და ყვითელი მომიტანე მეთქი და სულ ავიწყდება. ამიტომ ხომ აქ თეთრი ემულსია საღებავი, ეგეც სამშენებლო იმისა. საკვები საღებავიდან ვიღებ ხოლმე ძალიან ცოტა ფხვნილს და იმ თეთრში რო უნდა ყვითელი ხდება. თუ მუქ შეურო ხოლმე სტაფილოსფერი და ძალიან მაწმინდა და ყვითელს ვაკეთებ მაგით. ეჯერობით ეგ გამოსავალი მოვიფიქრე. გარეთ ძალიან ცხელა, აი ვაიმე როგორ აცხელა და გუშინ მთელი დღე დავაღამე აქ. ამ მაგიდაზე ჯერ არ მინდოდა რომ შემეცვალა გარეთა ეზოში რომ მაგიდა არის, შავი მაგიდა ხო ყველა იმაზე გავაკეთე და გუშინელი გავაკეთე აქ. იმიტომ რომ ფიზიკურად შეუძლებელი იყო გარეთ ყოფნა. დუღდა ყველაფერი ოღონდ მართლა, აი არც და ეხლა ცოტა ნიავი არის კიდე რა შედარება, მაგრამ ცხელა მაინც. ოთახებდა რაღაცე მივალაგ მოვალაგეთ, სანამ დილით ჩამოვედნანი ეზო, კუხნა და ჭურჭელი და რაღაცე თუ რამე იყო დარჩენილი. ეგ დაალაგა, მოკლედ რაც ნანი აქ არის მე ეს ვარ და მეკვია. ხო და ერთ კონტროლკას რო იტყვიან ჩაუტარეთ საღამოთი და მორჩი დამთავრდა. საჭმელსაც არაფერს არ ვაკეთებთ. გუშინ მოიტანა ლაშა მწვანელობიო. ბევრი დახვით 2 კილონდე, თან კარგი ხორციანების ერო აი არაფერი გადასაგდები არისო და ნანი ვაკეთე და მოდიო გავუყოთო ესო. და ერთიო მე გავაკეთე. არა, მე ვცუთხე და ლაშა მწვანე არა, გააკეთე თუ რაღაცა მაცივარში ჩავდეთ რა. ლობიოს მე მაცივარში ვინახავთ, ერთად ხო გახსოვთ წინაზე ლობი რო გავაკეთე. სხვათაშორის პატარა ქვაბით კიდე მაქვს. როცა გაცხელე, რატო შეიძლება ხაიცი აქამდე. როცა გაცხელება მინდა ხოლმე ლობიოს მაგალითად ერთ კაცი ან ორ კაცზე, თლიან ქვაბს არ ვაცხელე. გადმომაკ პატარა ქვაბში და იმ დოზას ვაცხელებ, რაც უნდა ჭამონ. და ის სუდევ გაყინულ სიტუაციაში და იმიტომ არ გამიფიქრე თორე სამნაირი ლობიო მქონდა, ხო გახსოვთ? ერთი ჭამა ეხლა წამა. წუხელ გვიან რო სულ ყველა შეჭამს დახლებ ცხრის ნახევრისკენ. სულ ყველა ჭამე საჭმელი და ჩაიავდენი. და ამბობდა რომ აი მე უკიდე კაი მას არ გავყავდი. ჯერ არც ვიყოფოდა. აა და ისე ახლა სათუხთუხო გაგვიხდებოდა. საღამოზე დავდგავთ მარტო ბრინჯს. წერან ერთ დროულად მოგვიდა მეც და ნანისაც და მოხაშავ ბრინჯს. ავიწონე. ვარ 66 კილო, მოკლედ ქობულეთში ხო წავედი სამ ქობულეთამდე ვიყავი 68, ორ კვირაში ჩამოვედი 64-მდე და 64 წლისა წავედი ქობულეთში. 64 კილო წავედი და იქ ხო ბაგურიკובה იყო. გეგონა ბაგაზე ვიყავი დაბმული, იმდენი ვჭამე, იმდენი რომ 2 კილო მომატებული ჩამოველი და ზარმაცოდი იმის მე ზარმაცოდი და მოკლედ ისევ 66 კილო ვარ, მაგრამ ეს 3-4 დღე აქტიურად დავიწყე ჭამა. ვარჯიში ჭამა. ვარჯიში და ანუ ზარმაცოდი აქტიურად რა. მე მაგალითად ყავას რომ დავდგავ, სანამ დუღდება, იქ ქუხნაში ვარჯიშობ ხოლმე. საწოლს რო ვალაგებ ხოლმე, სანამ მეორე საწოლამდე მივალ, იქა ვარჯიშობ ხოლმე და აი ესე ალაგალაგ თორე ისე არა, ოფიციალურად გამოყოფილი დრო არა. 4-ვე გოგო. მე მგონი აი ტვირთებოდა უკვე. რაღაცა ცოტა უჭირდა და ფიქრობდი რომ რამდენიმე მომწერა და წერა გუში რომ ის ვიდეოებიო, ანუ ცხო ისე მაგ ჯერ მაგალითად მწვანე მაქვს, მე ბლოგი მაქვს, მე რაღაცა მაქვს კიდე, მე ისე სხვა და ძებნა უწევდათ ხოლმე და ამიტომ გადავწყვიტე რომ 4-ვე ერთად დამედო. თუმცა არც ერთი ვიდეო აღარა მქონდა ტელეფონში.
Teleroute, erhorme video, starou twist, how, mereșli, va subsarita, amitom momicia, YouTube-i da catmoc era, odhivesi, codaki de tavačkare, amitoro, tito i od hutmecutia, nam de da bulo i od sura, ceva te o zahutitutim goni, codaki am pus mou materiu, zan mai in sarka celili, oda, me goni o odstahutitutia, ni gamua, odhivesi, tat goni, tu zati. Ar mahsus rai pe 20 metri ai knim. Da, ege ikneba ertat. Da, tkvenchutsats advili saponeli ikneba kholme. Ai ese, erkhal fikrop ra gavaketo magalitsa sanam sagamo mova. Sanam dalagebisas davitsa. Manamde tavisufali var sulvet, imtoro ai gatokeba sheileba or maga erti dozi zinedat ro gadukho ikhvitkebi da უბედურდები ისეც ხელა. ხო და ეხლა რამეს ვიზავ სხვას. მოჭრილი მასალები აღარა მაქვს. ეხლა მეზარება ხის ხერხის გამოტანა. რომ ბარემ რაღაცა გავაკეთო და გუშინ წირო ვასუფთავდი გარდირობის თავზე და მიდია სამი ცალი ოვალური ფორმის გამზადებული ესე მოჭრილი გათეთრებული უკვე pizzari, anu sami cali bazațina ma acta, picro pe hlei sam zile ca va cheto, dar gadau cune, rocord, ez odhi seriul livid ca va cheti anu odhi cali, scoada spoperis, ert stil și hlei mi suhavi bovo, dar sami cali ca va cheto is. Magram, zebnis proces și guarda albiții rasuiza. Coboleti de anondis, quebi, kenge, ce ai bizat cu lebiarian ic, da, თავისი შვილებით და მოკლედ მიგროვებენ და მიგროვებენ და რომ ჩამოვლენ, წელა გამომიგზავნა და არის ჩემო ბიძაშვილმა ვიდეო მოგროვილი კენჭების და თან მიხსნიდა რომ ეხლა ესაო შრალი როა ვარა ჩანს უკაკეთ, რომ იცი რა ლამაზია რო სველდებაო. გოგო ვიცი მე უფრო, ვიცი. იმიტომ კრეფავდი სისვენეში ხოლმე მე ძალიან ცოტა იქით, რომ ეს შრალს არ ეტყობოდა სილამ. Ასე რომ ხვევი მომდის და ძალიან მიხარია და კიდევ მადლობა მათ. Მე რაღაცებს დავამზადებ. ერთ ბიძაშვილსაც და მეორე ბიძაშვილსაც. აი ესე. ვაიმე გუშინ შემთხვევით გადავრთე, გუშინ წინ უფრო სწორად, რამის უყუროთ ყველა რო დაიწინა რა დაახლოებით 11 იყო ყველა ეცინა უკვე და არ მეძილებოდა მე დაახლოებით პირველ ორამდე ცვა ხოლმე რა აი ეგ არის ჩემი დრო მაგ დროს ვისვენებ ხოლმე როგორი აი რომ ეკითხებთ როდის ისვენებ ჯერ ეხლა რომ ვისვენებ მარას ვაკეთებ თელი დღე უნდა ვისვენებოდე საღამოს ერთი მივავა უბორკეთ ცოტა და იქნება როგორი დაღლილიც არ უნდა ვიყო აი თელი დღე რომ ყიგაზე გადავიდე და გადა აი სულ რო არ დაჭდე რა და რაღაცა საკეთებ და იმაგრად რომ დაიღლები ადამიანი. ვერასოდეს ვერ დავიძინე თუ დაახლოებით 1 საათი მაინც უცოდა. სიწყნარის სიმშვიდეში ყველა რო იძინებს, სუს უყველა რო იძინებს, აი მაგ შემთხვევაში უნდა ვიჭდე ხოლმე, ან ტელეფონი მეჭიროს, ან რამეს უყურო, აი ჩემთვის უნდა ვიყო. ჩემთვის ცოტა ხანი გამოდიო ხოლმე აი ვანზე ვჭდები ღამეს ჭრიჭინების ბაყების და ეგეთი ხმები რო ისმის ძალიან მიყვარს ხო და 1 საათი შემდეგ ავდგები წვალ და დავიცინებ იმიტომ რომ აი ეს დაღლილი რომ მე შევიდე და დავწვე შანსი არა მთელი ღამე უნდა აი უარესად დავიტანჯო ვერაფრით ვერაფრის დიდებით ვერ ვისვენე თუ აი ესე წყნარად ყოფნაში არ გამოუშვი ხოლმე ეს დაღლა აი ეგ არის ხოლმე ჯემი ის და ხო, რას მოგვიდი, გადავრთე შემთხვევით GDS-ზე. ვრთავ ხოლმე ძაღში და თუ ეგეთ სიტუაცია რომ ამის უყურო, ფილმები გადის ხოლმე და ანუ ფილმები ბავშვებსაც უყურთ ხოლმე. და გადიოდა ექიმი ჰაუსი, რომელიც წლების წინ თავიდან ბოლომდე მაქვს ნახი, მაგრამ აი მე რამდენი ვიცინე, ძალიან მიყვარდა ეგ სერიალი ხოლმე თავისი დიჟური ისინი რო აქვს მკურნალობის მეთოდები და მოკლედ ეს დავარ თუ ტელევიზორი არ აქვს, არავის ჩართული და არ შეჭდება. ჩავთავდი ერთ სერიალს მაინც უყურებ. გავეთობი. იმათ გავაჩერებინე ცოტა ხანი ძალიან მუსიკას მიყვებიან. ბარბარე ივანე და ნინო ღეროდნენ გიტარაზე და მე ვიღაცა უნდა ეტყობა და ბარბარე გამოაგდეს.
მიგოშები ვიდა წელად. წავედი ხა დაგემშვიდობებით. მომავალ ვიდეომდე. Არ დავამოწდეს ქუშინაც დამავიწყდა და ვიდეოს გაკეთების დროს მარტო სურათი ხა დაურთე და ძალიან ძალიან დიდი თხოვნით მოგმართავთ ყველას, ვისაც გაქვთ საშუალება რომ სანდრიკას დაეხმაროთ, რომელსაც რაღაცა უაზრო დაავადება აქვს, რომელიც ღმერთის ნადებით განიკურნება, ჭირდება თანხა, გაეთიშა ხერხემლის ტვინი, გაეთიშა ცენტრალური ნერვიული სისტემა, საყლაპავი მილი, ბავშვი როიტყვიან ორი დღე ჰქონდა სიცხე და ერთ კვირაში გაეთიშა, ვერ გაიგეს რატო და საიდან რა მოუვიდა, სახსალამათი ენერგიით სავსე, მე 4 ან მე 5 კლასები ზუსტად არ მახსოვს. დადის ჩვენ სკოლაში და იოანეს კლასელია სანდრიკას დაადა დედამისსაც ბავშვობიდან ვიცნობ და ძალიან ძვირფასი ხალხია და მოკლედ სჭირდება ჩვენი მხარში დგომა. ძალიან ბევრმა ჩარიცხა უკვე ძალიან აი სანამ რეანიმაციიდან გამოვა ბავშვი და თავისი თუნდაც შესძლებს უკვე უგროვდება თანხები, რომ რეაბილიტაცია დაიწყონ და ძალიან ძალიან დიდი მადლობა ჩემგან ყველა თქვენგანს, ვინც დაიწყეთ თანხის ჩარიცხვა და ვინც თითოლარიც მაინც ჩარიცხეთ, იმიტომ რომ ეს ზოგს ძალიან გულჯობს, მეც რომ დომებია რაღაცისთვის, ერთლარზე მეტი ვერ მიპოვია ხოლმე, რომ გადამერიცხა. და ეგეც ძალიან, ეგეც კი არა, ეგ არის თავარი, იმიტომ რომ შეიძლება ინტუსთან ჩემთვის ერთლარი არაფერია. და იმ ერთი დაემატება და სანდრიკას მოუგროვდება რამე ფული. ძალიან ბევრმა დაიწყეთ საზღვარგარეთიდანაც ჩარიცხვა და უღრმესი მადლობა თქვენ. მთელი სოფელი ფეხს ედგას, სულ ყველა აზიარებს, სულ ყველა რიცხავს, სადაც ვის რა შეუძლია ეხმარებიან და ძალიან ბევრჯერ გაგვიმართულია რეიტყვიან ჩვენი ესე ერთად დგომის და იმედი მაქვს და აუცილებლად სანდროსაც დაეხმარება ჩვენი შეგროვილი თანხა. მადლობა დიდი კიდევ და კიდევ და დაგემშვიდობებით მომავალ ვიდეომდე. კოცნით ძალიან ბევრს და ძალიან დიდი მადლობა იმ თვილის სიტყვებისთვის, იმ კომენტარებისთვის, რასაც მე ეს პერიოდი ვიღებ, აი აფეთქება როიტყვიან და ეს არის ჩემთვის ძალიან დიდი სტიმული, რომ კიდევ და კიდევ და კიდევ და კიდევ ბევრი გავაკეთო და ბევრი სხვადასხვა რაღაცა შემოგთავაზოთ, რომელიც ჩემთვისაც ან დავიწყებულია ხოლმე და ვიხსენებ, ან კიდე რამე ახარს პოულობ და ჩემურად გავაკეთებ ხოლმე. ასე დაგემშვიდობებით. მომავალ ვიდეომდე.